თითქოს ყოველთვის იმას ხედავ, რაც არ გამოგივიდა და თითქმის არასდროს ამჩნევ იმას, რასაც აკეთებ. შენი შეფასებით წარუმატებელი ქმედებების გამო თავს იდანაშაულებ, ხშირად აკრიტიკებ. იქნებ რაღაც დროის განმავლობაში ხედვის კუთხე შეცვალო და დაიწყო შენს მიერ წინ გადადგმული ნაბიჯების დანახვა და ამის გამო საკუთარი თავის შექება. კმაყოფილება იგრძენი, თუნდაც მცირედით, იმიტომ რომ როცა პატარა წინსვლებს აღვნიშნავთ და თავს ვიჯილდოვებთ, ტვინი იწყებს დაკვირვებას არა შეცდომებზე, არამედ შესაძლებლობებზე. ის ფოკუსირდება არა შენს სისუსტეებზე, არამედ ყურადღების ცენტრში ექცევა შენი ზრდა და ამ დროს გონებაში ახალი ფიქრთა წყობა ძლიერდება, როგორიც არის, რომ მე შემიძლია, მე გამომივა, მე ვიმსახურებ. და ეს ყველაფერი ენერგიას გაძლევს შემდგომისთვის, რომ უფრო დიდი ნაბიჯები გადადგა წინ. ამიტომ ყოველ დღე დაინახე და აღნიშნე შენი პატარა გამარჯვებები, იმიტომ რომ მათ უფრო დიდი გამარჯვებებისკენ მიყავხარ.